წარმოგიდგენთ გამორჩეულ ქართველ მხატვარს, დეკორატორს, ფერმწერს, გრაფიკოსსა და კერამიკოსს დარიკო ბერიძეს, განსაკუთრებული ნიჭის მქონე ხელოვანს, რომელიც მრავალწლიანი ემიგრაციის შემდეგ საქართველოში დაბრუნდა საცხოვრებლად. დარიკო ბერიძის შემოქმედებითი ქსა მარიამ ჩხეტიანის სიუჟეტში. შემოქმედება ვითომ რაღაცა იხსნება მაღლა და რაღაცა შუქი ჩამოდის და მე ყოველთვის ვამბობ რომ ხელი თვითონ აკეთებს რაც საჭიროა. მე როგორც ყველა ბავში ვხატავდი, მაგრამ როგორც ახლა თუ გადავხედეთ არა წარსულს, ვხატავდი ძალიან ცუდად, მე ასე მგონია. და რატომღაც ამჩემ ნახატებს მიაქცია ყურადღება მამიდაჩემმა. და შეკრიბა ეს ნახატები და წამიყვანა უჩა ჯაფარიძესთან. უჩა როგორც მახსოვს შეხედა ამ რაღაცა საშინელებს და ესე იგი დარბა ესელი ქალბატონი რომ არ რა შეეწუხებინა, უთხრა რომ ხატოსო რა. როცა მოვედით სახლში, მამიდაჩემმა ჩვენებს უთხრა რომ უჩამ თქვა რომ დარიკო გენიოსიაო და მე იმდენად მორიდებული ბავშვი ვიყავი რომ ვერ გავბედე თქმა რომ ამ ჯოხით ბაბუას ასეთი რაღაცა არო თქვია და ამით გადაწყდა ჩემი ბედი. შემდეგ ჩავაბარე სამხატვრო აკადემიაში. ერთი წლის შემდეგ ბედმა ისე ქნა, რომ პირადი ცხოვრება შეიცვალა, გავთხოვდი და წავედი მაშინდელ ლენინგრადში. იყო ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც უფრო ნეგატიური იყო ჩემთან დამოკიდებულება, ვინაიდან მე ახალგაზრდა ვიყავი სხვა ქალაქიდან და მაგრამ მე დავიცავი დიპლომი არა, მაშინ უკვე სულ სხვა გზა გაიხსნა. მაშინ ჩვენი გამოყენებითი ხელოვნების მხატვრებს არასოდეს არ ჰქონიათ პერსონალური გამოფენები, იყო ხოლმე ჯგუფური გამოფენები და მე პირველმა გამიკეთეს პერსონალური გამოფენა საზაფხულო ბაღის საგამოფენო პავილიონში. იქ მოხდა ძალიან საინტერესო რაღაცა. იმ წლებში, სადაც 79 წელია, ესე იგი გამოფენის წინა დღეს მოდიოდა პარტიული განყოფილებიდან ქალი, რომელიც ესე იგი დაათვალიერებდა ამ გამოფენას და იტყოდა: ეს ჩამოხსენით, ეს ჩამოხსენით, ეს ჩამოხსენით, იმიტომ რომ თუ ესე იგი სოცრეალიზმს არ ექვემდებარებოდა ნამუშევარი, ესე იგი ამის გამოფენა არ შეიძლებოდა. მაგრამ ჩემ და საბედნიეროდ იმ დღეს იყო ლენინგრადში 30 გრადუსი ყინვა და ამ ქალს შეეზარა იქ მოსვლა და განყოფილების გამგეს ურეკავს რომ გალინა მათვეევნა, ეს რა გამოფენა არისო? ბერიძეო ვინ არიო, ქალია თუ კაციაო? რომ დარიკო ვერ გაიგო როგორი სახელია. ამ გალინა მატვეევნამ უთხრა რომ ეს ბერიძე არის ახალგაზრდა მხატვარი და ექსპოზიციაში მხოლოდ ქართული პეიზაჟები არისო, მეტი არაფერიო. ეს ქალიო არ მათქუებთო? როგორ შეიძლება რომ მე თქვენ მოგატყუოთო? და თქვა რომ გახსენით გამოფენაო, იმიტომ რომ ის ქალბატონი რომ მოსულიყო, ვინაიდან ჩემი ფერწერა ამ სოცრეალიზმს არასახავდა, ეს გამოფენა არ შედგებოდა. დღემდე ალბათ მაგ 50-მდე პერსონალური გამოფენა. ეს ძალიან ბევრია. ჩვენ გზას რო გადავხედოთ არა, ყოველდღიური მუშაობა. მით უმეტეს რომ ყავდა ოჯახი, შვილები, შვილიშვილები, მაინც ეს შემოქმედება ყოველთვის იყო ცოტათი წინა პლანზე. იდეალური გარემო არის, როდესაც ვარ მარტო და არის სიწყნარე. როდესაც მუშაობ, მე არაფერს არ გწუხ. ბროდ მუშაობ.
ვიცით. Мере, როდესაც ეს სერია მთავრდება ამ 20 ნამუშევარმა უნდა დაისვენოს. Ამის შემდეგ ეს ნამუშევრებს ესე იგი გადმომაქვს აქ მოლბერცე და ვიწყებ ყურებას. Ай машин ეს ნამუშევრები იწყებენ ჩემზე მოქმედებას და ხანდახან ხოლმე სუნთქვა მეკრება და როდესაც მეკითხებია ნამუშევარზე მე ვამბობ რომ მე ყველა ჩემი ნამუშევარი მომწონს იმიტომ რომ არ მომწონდეს მე ამას არ გავეკეთებდი. Გადავწყვიტე ძალიან უცებ წამოსვლა, იმიტომ რომ ეთყობა მაინც აქაური, იცით რა, ეს ბავშვობა, ახალგაზრდობა, აქ ნათესავები, თანაც ეს გარემო, იცით, ეს ხო ჩემი წლები არის, რომელიც მე აქ გავატარე და მივხვდი, რომ უკვე ჩრდილოეთში ჩემი ცხოვრება ფიზიკურად უკვე შეუძლებელია და ამითავარ ბედნიერი, იცით, აი მართლა გულახდილად. Ეს ისეთი ბედნიერებაა, რომ ეს არის სასწაული, რომ მე დავბრუნდი. Ბევრი ამბობს, რომ როგორ გაბედე ასეთ წლოვანებაში გადმოსვლა და აი გავბედე, იცით, და არ ვნანობ არც ერთი წუთი. Იცით რა ხდები 80 წლის. Კი. ხო და აი ეს თქვენი გადაცემა არის ჩემთვის დიდი საჩუქარი. აი ასეთი საჩუქარი მივიღე საქართველოსგან.